ეს არის ხანჩო პანჩო. BYD, ანუ BYD ხან. სხვათა შორის ეხლა ისეთი BYD შევიძინე, 2022 წელში იყო გამოშვებული limited მარტო მწვანე ფერში სპეციალურ სპორტულ სალონით, ეხლა ერთი წალი შევიძინე. გადახდის ეხლა ექსპორტის რაღაც საბუთები დამთავრდება და გაგანახებთ სასწაული მანქანა 4-4-ზე 610 კილომეტრი მგონი ხო ერთი დატენვით იმენა, მაგრამ ეს არის პლაგინ ჰიბრიდი. 125 კილომეტრი ერთი დატენვით, ესეთი ნახეთ რა მაგარი ფერია. დისკები, აი დისკები, მოდით, მოდით დისკები, შეხედეთ, როგორი დისკებია აქვს. აჰა. ნუ წაგეიქინა სალონი, აბა სალონს დავხედოთ ეხლა კიდე. სალონი თავისთავად ელექტრო სავარძლები, პერფორაცია, ჰიდაპი, მულტისაჭე, მულტიმედია, აქ ყველაფერი ლამაზი. 9000 გარბენი. ამას აქვს 9000 გარბენი, 2025 წლის მოდელი. ეხლა ბირკაზეც ვნახავთ, ნახეთ. 2000 სად არის? აი 2024 წლის მე-9 თვე გამოშვება ზუსტი. 2024 წლის მე-9 თვე ზუსტი გამოშვება. აქაც, აი ეგ რაღაცა ავიღოთ ჩვენი ლამაზი რაღაცა ბოთლები დავაყენოთ, ვიმოგზაუროთ, დავლიოთ, ვიქეიფოთ. კლიმატ-კონტროლი უკან აქაც პერფორაცია, მთლიანად ტექნოლოგიური ავტომობილი მაღალი კომპლექტაციით. უკანაც შევხედოთ რა აქვს. უკანაც. აი მას DMI 125 კილომეტრი ერთი დატენვით BYD ხან. 2025 წლის მოდელი მეგობრებო და გამოშვება 24 წლის მეშვიდე თუ მერვე თვე, რა ვთქვი, აღარ მახსოვს უკვე. აი, ყველაფერი ახალი, თავის სატენები, ყველაფერი მოყვება. აქეთ ორგანაიზერი, ყველაფერი ორიგინალში აქვს. აქეთ ნასოსი, ყველაფერი რაც საჭიროა აქვს ავტომობილს. ეს არის დაუზიანებელი ავტომობილი. თქვენ შეიძლება შეიძინოთ ეს ჩვენთან, კომპანია Imeri Motors. მე ვარ ალექს. ეს ავტომობილი კიდე ღირს 25000 დოლარი. თბილისამდე 25000 დოლარი შეხედეთ. ამ თვალებს შეხედეთ და იმ BYD-საც გაჩვენებთ მალე, იმ BYD ხანს ის ძალიან კლასნი როა ლიმიტირებული. უბრალოდ ესაც ძალიან მაგარია, წინა წამყვანი პლაგინ ჰიბრიდი 125 კილომეტრი ერთი დატენვით, კამერა 360 და ყველაფერი ნავაროტკები აქვს მაგას, რაც კი საჭიროა და რაც კი არსებობს, ყველაფერი აქვს ამას. დროებით მეგობრებო, 25000 დოლარი თბილისამდე..